დილამშვიდობისა ყველას. Როგორც ხედავთ, ჩემი დილა დაიწყო ესეთი კომბინაციით, ჩემი საყვარელი კომბინაციით. მოვლის კოსმეტიკა, დეკორატიული და ყავა. მოკლედ ახლა გავიკეთებ დილის აუცილებელ პროცედურებს. სახეს დავიტანიანებ. ძალიან მინიმალურ მაკიაჟს გავიკეთებ, რომ ძალიან გაფრთხილებული არ ვიყო მთელი დღე. წესით ეხა მაკიაჟს რა თქმა უნდა ვიკეთებდე ჩემი მაკიაჟის მაგიდასთან, მაგრამ მაგ ოთახში ეხლა ლაშას ძინავს და არ მინდა რომ გავაღვიძო ჩემი კოსმეტიკის ხმებით, ესეთი ხმებით და ამიტომ გადავწყვიტე აქ გამოვიტანო ყავასთან ერთად. როგორც ხედავთ, ჩემი ნაცვი ესე ქანაობს აქეთ-იქ. თბილისში ჩაყვავებულა ხეები, ზეღრუბლებშია ჩამავული. ესეთი ღრუბლებია დღეს, მეგობრებო. და ქარი მარტი გრძელდება. დღეს ესეთი უგემრიელესი საუზმე მეიქნება, ესეთი ჰერკულესის ფაფა ალუბლის მურაბასთან ერთად. გიშტები ისე მიყვარს, უბრალოდ ცოტა ბევრი მომივიდა მე მგონი. ეხლა უნდა ჩავიდე მაღაზიაში, რაღაცები მაქვს საყიდელი. დღეს მინდა რომ კარბონარა გავაკეთო. დიდი ხანია არ გავიკეთებია და მოგვენატრა. ასე რომ ეხლა წავალ და ვიყიდი ყველაფერს სამაგისოს. ვიყავი მაგნიტში, ვიყავი ორნაბიჯში და ვიყავი ჩვეულებრივ უბნის მაღაზიაშიც, სადაც ვიყიდე მხოლოდ ორი რაღაც. ეხლა გაჩვენებ ხო აი ეს. ესე იგი, უბნის მაღაზიაში ვიყიდე ესეთი პატარა ნაჭერი სულგუნი, ხო, კარბონარასთვის პარმეზანი მინდოდა, მაგრამ ვერ ვნახევერსად, ამიტომ აი ესეთი სულგუნი ვიყიდე. მერე ესეთი გოლდენი, მოკლედ მარიტას უნდა და ესეც ძალიან კარგები არის. ახლა ვნახოთ რა ვიყიდე მაგნიტში. მაგნიტში ვიყიდე ესეთი სამი ცალი ნიორი აღარ მქონდა. ბრუშეტი უყიდე ნატალის, იმიტომ რომ მომაძახა წასვლის წინ რომ იყიდეო და მარიტასაც აქცია იყო და პატარა ბრუშეტები ვიყიდე. კიდე აი ესენიც გიყიდეთ. ეს ვიცი რომ გიყვართ. ნატალი, აი ესენიც გიყიდეთ დე. ახო, ეგ წვენია? ხო. ჩუდოს ის არის. არა, რძე. იგი მარწყვის რძე არის მგონი. სერიალ. მარიტასაც ანახე. და აი ეს, ნახე რა კაია, სიროკები გიყიდეთ ასეთი. კიდე ვიყიდე ესეთი ვაშლი მაგნიტში. კომბოსტოს ყიდვას არ ვაპირებდი, მაგრამ აი ესეთი პაწუკა კომბოსტო რო დავინახე, მომინდა რომ მეყიდა, იმიტომ რომ გვიყვარს კომბოსტო. არ ვიცი, შეიძლება მოვთუშო, ან შეიძლება უბრალოდ ისე შევჭამო თუმად. მოკლედ ეს კომბოსტოს ვიყიდე. ეხლა ორნაბიჯში რა ვიყიდე, მოდით ვნახოთ. ორნაბიჯში აი ესეთ რძეზე იყო ფასდაკლება და ესეთი რძე გვიყვარს, ხო დე? ესეთი რძე ვიყიდე. ესეთი შაშხის ნაჭერი ვიყიდე. ეს კარბონარასთვის დამჭირდება დღეს. აი ეს დამჭირდება კარბონარასთვის. ნაღები. ხო, ეს აუცილებელი ინგრედიენტია. აი ესეთი მდოგვი და კევები გიყიდეთ, ბავშვებო.
აი ესეთი კევები. ამ კევებს სულ ითხოვენ ხოლმე და როცა რაღაცას ვყიდობ, ყოველთვის წამოვაყოლებ ხოლმე დიროს. ყველაზე მეტად ეს მიყვარს პიტნის. всё. ესეც ჩემი დღევანდელი ნაყიდობები და ეხლა უნდა გავაკეთო კარბონარა. კარბონარას მოსამზადებლად გამოვიყენე ეს ინგრედიენტები: სპაგეტი, ნაღები, ლორი, სულგუნი, ნიორი, პილპილი და მარილი, რა თქმა უნდა. სანამ წყალი ადუღდა და ჩაყრილი მაკარონი მოიხარშა, მანამდე დავჭერი ლორი პატარა კუბიკებად. შემდეგ ყველი გავხერხე წვრილ სახეხზე. ნიორიც ასევე. შემდეგ ტაფაზე დავასხი ზეთი და დავყარე ლორის კუბიკები. მოგვიანებით ნიორით შევურიე და ცოტა ხანში დავასხი ნაღები. რამდენიმე ხნიანი დუღილის შემდეგ შევურიე ყველი და ესეც ცოტა ხნით დავტოვე. მიღებული მასა კი პასტას შევურიე. მერწმუნედ უგემრიელესი გამოვიდა, აუცილებლად სცადეთ. რამდენი ხანია ესეთი ვლოგი არ გადამიღია, სადაც ვზივარ და გეჭორავებით. ხავ სადღაც 2 კვირა არ დამიდია ვიდეო. როგორც ნახეთ, ვიყავით კახეთში, გურჯაანში, დასვენებებზე, თუმცა მთლიანი დასვენება იქ არ ვიყავით, სამწუხაროდ მოვახერხეთ მარტო შუა კვირაში წასვლა. დაახლოებით 4 დღე, 5 დღე გამოგვივიდა, მაგრამ ძალიან კარგი იყო, კარგია რომ წავედით. დავიმუხტეთ დადებითი ენერგიით, ბუნების ენერგიით. იქ განსაკუთრებულად შევიგრძნობ ხოლმე ბუნებას. აქ საერთოდ ვერ ვამჩნევ. ისე გადის დრო, საერთოდ ვერ ვხედავ წესიერად რომ ყვავის რაღაცეები. იქ კი ძალიან კარგად შევიგრძნობ ხოლმე შიდების ჭიკჭიკის უსვანებით ისმის ხოლმე და მოკლედ იქ ერთი დღითაც რომ მივდივარ, რა თქმა უნდა, ვისები ამ ენერგიებით და უკვე მოვდივარ ბედნიერი. სამწუხაროდ ყოველდღიური ვლოგების გადაღება არ გამოვიდა. ფრაგმენტებად გადავიღე რაღაცეები და ეს უკვე გაჩვენეთ. მეტი პრინციპში არც გადამიღია. ბავშვები ძალიან კარგად გაერთნენ, ძალიან კარგი დრო გაატარეს თავის დეიდაშვილებთან ერთად და მე და ჩემი და ვსვავდით ყავას. და ვლაპარაკობდით ყველაფერზე და რა ვიცი, აბა ძალიან კარგი იყო. დედა და მამაც მოვინახულეთ. საერთოდ ყოველთვის დედას და მამას რომ ვურეკავ ხოლმე, ან რომ ვარ ხოლმე იქ და მე ვბრუნდები, აი ყოველთვის ან რომ ველაპარაკები ტელეფონზე და მე ვთიშავ, ყოველთვის ესეთი სიმშვიდის გრძნობა მეუფლება, არ ვიცი რატო, მაგრამ ეგრე ვარ. დაწერეთ თქვენ თუ ისე ხართ. როდესაც ვიცი რომ კარგად არიან და ყველაფერი კარგად აქვთ, ძალიან ცივარ ხოლმე შვიდად. დიდი ხანით ვარ მილაპარაკია ტელეფონზე, უკვე ცოტა ისე ფორი აქვს ხოლმე და მინდა რომ გავიგო, ხო კარგად არიან. და რომ ვიგებ, მე მშვიდიდები და წყნარდები. ხოდა როცა იქ ვარ, მით უმეტეს სულ თვალწინ რომ არიან, ძალიან კარგი შეგრძნება არის და მშვიდად ვარ ხოლმე. კეთა ესეთი არდადეგები მოვიწყეთ, ცოტა ხნიანი, მაგრამ ძალიან ეფექტური, იმიტომ რომ ჩამოვედით ახალი ძალებით. ეს კვირა ბავშვები დადიოდნენ უკვე სკოლაში და ისევ ზამთარი მოვიდა. იქ ვიყავით გაზაფხულზე და აქ ჩამოვედით ისევ ზამთარში, ესე გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ამინდები დაგვემთხვა. ლამის მოკლე მკლავებით დავდიოდი, თუმცა არა, მაინც აღამოვებით უფრო გრილო და მე მით უმეტეს მცივანა ვარ და ყოველთვის თბილად მოცვია ხოლმე, მაგრამ დღისით თბილი ამინდი იყო და ძალიან საყვარლად და კარგად გავატარეთ მოკლედ დრო. ეხლა ისევ ჩავდგები კალაპოტში, სანამ კიდე სადმე წავალთ. მაგრამ ჯერჯერობით არ ვაპირებთ, ეხლა უკვე აღდგომაზე ალბათ. და მოკლედ ერთი ამბები მეგობრებო, მე და ბავშვებმა კიდე დავიწყეთ სერიალი თურქული 2016 წლის არის ოღონდ, შეიძლება ბევრმა იცოდეთ.
არ ვიცი რუსულიდან გადმოვთარგმნი პირდაპირ ქართულად სიყვარულს არ ესმის სიტყვების ესე ქვია და ძალიან კარგი საყვარელი სერიალი ჩანს ვიცი რომ ადრეც ბევრმა მითხრა რომ ძალიან კარგი არის უბრალოდ არ მქონდა ნანახი და ეხლა გადავწყვიტეთ ერთად ვუყუროთ მე და ბავშვებმა ამიტომ საღამოობით როდესაც ყველაფერს მოვრჩებით ხოლმე ჩვენ საქმეებს ჩაუჯდებით ხოლმე და ერთად ერთობით საყვარლად ვუყურებთ ხოლმე სერიალჩიკს მანამდეც ვუყურეთ რაღაცას მოკლედ სულ რაღაცას ვუყურებთ ხოლმე და ეს ახლა მოგწონს ეს სერიალი ძალიან დღეს ცოტა ესეთი მოწყენილი ვიდეო გამოდის მე მგონი გარეთ ქარია ცივა გარეთაც ვერ გავედით მაგრამ ნუ როგორც არის ძალიან დიდი მადლობა ყველას ვინც დამიწერეთ კომენტარები ისეთ გიხარდათ ჩემი დაბრუნება 2 კვირის შემდეგ არ გახსოვს თან ჩვენ 2 სერიალს მოკლედ ეხა მე და გოგოებმა სერიალს უნდა ვუყუროთ ძილის ხო რაღაც კარგი სერიალი დავიწყეთ და რა ვიცი არა გთხოვარა არა აუკაირა რა ხოწები არა ტალიკაიქს არა არაფერი არ მოხდა არაფერი ამან დაინა არ დაინახა აი აუნახეს არ დაინახა მაინც და მაინც მე ესე იგი ის მომენტი კარგად დაინახა და ის მომენტი არ დაინახა აუ პროსტა რა აუ როგორ უყურებენ Пойдем. ნახერა აუ პროსტა აი პროსტა აი რა ქნეს რა გავუჭეს არ ვიცი